ბოდბის წმინდა ნინოს დედათა მონასტერთან ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები მიმდინარეობს. სიღნაღის მუნიციპალიტეტში მიმდინარე პროექტს ევროპის საინვესტიციო ბანკი აფინანსებს და მისი ღირებულება 2 მილიონ ლარამდეა. პროექტი მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე ორდონიანი ავტოსადგომის შიდა და გარეგანათების წყალსადენ კანალიზაციისა და ტერიტორიის კეთილმოწყობას ითვალისწინებს. ავტოსადგომისა და სხვა ინფრასტრუქტურის მოწყობა დედათა მონასტერში მომლოცველებისა და ტურისტების რაოდენობის ზრდის გამო გახდა საჭირო. სამუშაოები წელს აფხულში დაიწყო და მომავალი წლის იანვარში დასრულდება. უცხოური განვითარების ფონდი ევროპის საინვესტიციო ბანკთან ერთად ახორციელებს ბოდბის მონასტრის ტურისტული ინფრასტრუქტურისა და პარკინგის კეთილმოწყობის სამუშაოებს. მონიტორინგის ფარგლებშიც გამოიკვეთა ამის ძალიან დიდი აუცილებლობა, რადგან თავისთავად არის ტურისტული მიზიდულობის ცენტრი. შესაბამისად, ვაწყდებით ხშირად იმ ქაოსს, რომელიც გადატვირთული ნაკადებიდან გამომდინარე არსებობს. წლის ბოლოს გვაქვს გათვალისწინებული 2020 წლის დასაწყისში აღნიშნული ობიექტის დასრულება. შესაბამისად, უკვე ბოდბის მონასტერს ექნება კეთილმოწყობილი ავტოპარკინგი და ტურისტებს გაცილებით უფრო გაუმარტივდებათ და გაუადვილდებათ გადაადგილება.